დაგიბრუნდით ადამიანური ვიდით და მინდა განახოთ ჩემი ახალი მოწყობილი ოთახი. ოღონდ გაითვალისწინეთ, რომ კიდე რაღაცეები მაქვს, ასე ვთქვათ, გასაკეთებელი აქ. პატარა მაგიდა მაკლია, ჭაღი გასაკეთებელია, მაგრამ იმედი მაქვს, რომ მოგეწონება. ცოტა ადამიანს ხო დავემსგავს. მაკიაჟი გავიკეთეთ, მები გავიკეთე, ჩემი ლამაზი საყურეები ჩამოვიბი. ხო და აი ესეთი მატილდას კაბა მაცვია გოგვებო. არ ვიცი თუ იცით, ხო იცით კინო მატილდა? მონიკა ბელუჩი რომ თამაშობს, აი იქ არის ესეთი კაბა. ხო და ესეთი კაბა ჩავიცვი. ნახოთ აბა, როგორ მოგეწონებათ, ეხლა ჩემი ოთახი უნდა განახოთ. აი, ჩამოვიდა ჩემი რაღაცეები. აი ეს შევუკვეთე, ძალიან მომწონს. კი, სხვადასხვა ფერებია. ცოტა-ცოტა არეული, მაგრამ მე მომწონს. აი ესეთი სანთლები უნდა ჩავალაგო. აი ასეთი სიტუაცია არის აქ ეხლა ამ ეტაპზე. ეს ოთახი ვისაც ახსოვს, ეს გადასაფარებელი შევუკვეთე, მინდოდა შემეხამებინა. მეორეც უნდა შევუკვეთო, ერთი არ ყოფნის. აი ეს ჯერ კიდევ გასაკეთებელი გვაქვს ჭაღი, ჩამოსაკიდებელია. მოკლედ, აი ვაიმე გავიტანე. აი ასეთი ოთახი გამოვიდა ჩემო ძვირფასუნებო. მე მგონი რაღაც ისეთ სტილშია, მე მომწონს მაგალითად.